ეპარქიაში კერძოდ ძამის ხეობაშია გადაღებული, როგორც ფოტოების ავტორი აცხადებს, 20 დღიანი მოლოცვისას გადაღებული ფოტოები მოძღვრების ცხოვრებასა და საქმიანობას ასახავს. თერხან გაზვიანის თქმით, მისი სურვილია ხალხმა თავად მოილოცოს ძამის ხეობაში არსებული მონასტრები. გამოფენა საქველმოქმედოა და თანხა ძამის ხეობაში ღვთისმშობლის მიძინების ტაძრის მშენებლობას მოხმარდება. იდეა ამ გამოფენის წამოვიდა პირადად ჩემგან, მეხმარებოდნენ, ძალიან ბევრი მამა მეხმარებოდა ამაში და მე მინდოდა რომ უბრალოდ გამეცნო ეს ძამის წმინდა ხეობა, რომელშიც მიდის ეხლა რესტავრაცია და მშენებლობა ახალი ტაძრების. და ამ გამოფენის საშუალებით და გაყიდული ფოტოების თანხა გადაირიცხება აი ამ ძამის წმინდა ხეობის ანგარიშზე. რელიგია სიტყვა ქართულად ნიშნავს, რომ ვთარგმნოთ ღმერთთან კავშირს, ღმერთთან ერთობას. და ამ გამოფენის უმთავრესი დანიშნულება გახლავთ ის, რომ ჩვენ დაგვაბრუნოს ძეშეცდომილი უძღები შვილები ღმერთთან, რომელიც ჩვენ დიდი ხანია დავივიწყეთ და დიდი ხანია განმუდენილი.